რომელიც არის ამ ტრაგედიამდე 2 თუ 3 წლით ადრე დაწერილი. რომელიც მე ამ ტრაგედიის შემდეგ აღმოაჩინე. მე ხომ ვიცხოვრე ან და რა მექნა, თუ მცხოვრნე ჩემთან სუსხი მოქმდა. ბევრი ატარებს ტკივილს ამ ქვეყნად, მაგრამ სხვა იყო ჩემი გოლგოთა. საწყოს ღიმილი მქონდა სისხლად, მაგრამ შემომრჩა ხანა სამკელი, ამ თეფშლას შეერჩა ტანჯველი ტკივილად, დაბუიანი ჩემი საქმელი. თუნდაც ვიცინო და ვიქილიკო, გულზე მაწვება დარდი ასწილი, ღმერთი მრისხავდეს თუ ყოფილიყო ჩემ სიცოცხლეში ასე დაცლილი ტკივილით. ცრემლით ეს სული დალბა, ზედაც დარდისგან კვლავი ქარგება. ესეც ბედია, რომლითაც ალბათ გამომარჩია სხვისგან განგება. თუნც მომავალი საფლავის ქვავა მიჩის ნაწილის ასე ამბსები, ჩემი სიცოცხლით არავის უგავა და არც სიკვდილით დავემსგავსებ.